ამოცანა 1.8.1. წილადების შეკრება. 5/8 პლუს 7/12. წილადები რო შევკრიბოთ, პირველ რიგში უნდა ვიპოვოთ მნიშვნელების უმცირესი საერთო ჯერადი, რაც იქნება ამ წილადების საერთო მნიშვნელი. 8-სა და 12-ის უმცირესი საერთო ჯერადი არის 24. შემდეგ ეს საერთო მნიშვნელი უნდა გავყოთ პირველი წილადის მნიშვნელზე მიღებული რიცხვი უნდა გავამრავლოთ პირველი წილადის მრიცხველზე. ანუ 24 გაყოფილი 8-ზე არის 3 და წერთ 5 ჯერ 3-ს. ამას უნდა დავუმატოთ 24 გაყოფილი მეორე წილადის მნიშვნელზე მიღებული პასუხი გამრავლებული მეორე წილადის მრიცხველზე. ანუ 24 გაყოფილი 12-ზე არის 2 და დავუმატებთ 7-ს გამრავლებული 2-ზე. რაც არის 5 ჯერ 3 არის 15, 7 ჯერ 2 არის 14. 15 პლუს 14 არის 29, 24. 29 24-დან უნდა გამოვყოთ მთელი ნაწილი. ამისათვის 29 უნდა გავყოთ 24-ზე. განაყოფი არის 1 და ნაშთი არის 5. განაყოფი 1 არის მთელი ნაწილი, ნაშთი 5 არის წილადის მრიცხველი, ხოლო მნიშვნელი 24 უცვლელი რჩება. ანუ 29 24 არის 1.5 24.